უფრო არ ვიქნები მიკერძოებული რომ ვიტყვი ასე. ძალიან კარგი ბიჭი, ზრდილი, კარგი ოჯახის შვილი. კარგი მსახური ქართული საქმის, ქართული კულტურის, ქართველობის. კი, ნამდვილად ცნობიერების. პოეტი რამაზ ხმალაძე, თქვენი აპლოდისმენტები. უცმელი მადლობა მინდა გითხრათ თითოეულ თქვენგანს მობრძანებისათვის და იმ ადამიანებს, რომელიც აი ამ ყველაფერს ქმნის და რა თქმა უნდა, ვინც გვერდში უდგას, იმიტომ რომ როგორც წესი და როგორც ჩვენში არის ხელი ხელს მას და ორივე ერთად პირს და ერთი მეორის გარეშე უბრალოდ არც ერთი კარგი საქმე, არც ერთი საშვილთაშვილო საქმე არ იქნება. მადლობა კიდევ ერთხელ. იფრინე მშვიდად, ფრთხილად იფრინე, კაკანათების ველია გაღმა, საკუთარ ფიქრსაც უნდა უფრთხილდე, რომ არ გაიგოს გარშემო ხალხმა. იფრინე ცაში, ფრთები გაშალე, არ იგრძნო შიში, სევდა და დაღლა. იფრინე ერთხელ, თუნდაც დაშავდეს და დაივიწყე, რაც ხდება გაღმა. არ დაღლის, ვიცი, ამ ცის სილურჯე, ამ ლურჯ კამარას ფრთებს რომ შეასხამ, ხმას ამოიღებს ყველა სიმუნჯე, სახელს დაარქვამს ყველას შესაბამს. გადაუფრინე მინდვრის ყვავილებს, მზესუმზირებს და ტყეველს ბარდიანს, სიცოცხლეს წამით გაუადვილებს, მთებში მყინვარს და ხევებს დარდიანს. მთებში მეტია სიმშვიდის განცდა, მდინარე თავში მღვრია როდის. ეს ვიწრო ძაფი ვისთვისაც გაწყდა არ ვიცი, თუმცა ძველთაგან მოდის, რომ პურის მარცვლებს საკაკანათეს ყოფნა ხაფანგში სულ არ ერჩივნათ, რადგან ჩიტები მხოლოდ გაწვდილი ხელის გულიდან ჭამენ მშვენივრად. მადლობა. ბრავო, ბრავო. თავს არ შეგანწყეთ, არ უნდა წამეკითხა, მაგრამ აქ დავინახე თმა შევერცხლილი ბებია ბაბუები, რომლებიც შვილიშვილებს სხვაგვარად ეფერებოდნენ და სხვაგვარი სიყვარული იყო და როგორც პალატამ დაიწყო მიძღვნით, მე მინდა ამ ბებია ბაბუებს მიუძღვნო ჩემი გამორჩეულად კარგი ლექსი ჩემთვის ყოველ შემთხვევაში. ზეცამ ისე უმატა ფიფქებსა და ნამქერებს და ჩაკეტა უღმერთოდ სოფლისაკენ გზისველი. ახლა სახლებს ფეჩისგან კაცად კუცი ამშვენებს. ხალხი განწყდარ სინათლეს განუწყვეტლივ კლაველის. კუთხეს მდგარი ლამპაკი შუქის სრემლად იღვრება. კედლებს ჭახე ჩრდილები ნახვრეტებში დაეტყოთ. გარეთ ნაცვლად ღიმილის მარტოობა იმღვრევა და პრობლემა ამგვარი გახლავთ უკვე საერთო. ბაბუა კი ბუხართან ზის და ნერვებს ახელებს. ნაკვერჩხალსაც ურევს და სულს სულივით უბერავს. ნაღვლიანი თვალებით კვლავ გაჰყურებს ნამქერებს, ზის პროფილით და თხილა მურს შესაკრავებს უკერავს. გვერდით ბებოს ხელებზე ტკბილი გემო ასდის და ათამაშებს ხელებში მჭადის კვერებს ღიმილით. ამ დროს ყინულის წვეთები სიცხისაგან გასდინდა, ცაზე მთვარე მიწვერა. მოსჩანს ვიწროდ, ღილივით. ღუმელში კი ცხვებოდა სიბერე და ერთობა. სიყვარულსაც ხარშავდნენ მათი ხელის გულები. მართლაც წმინდა რამეა მათი ურთიერთობა. ორ სხეულში სიწმინდე ჩაბერილი სულები. ასე იდგა ხის ქოხი სოფლის გვერდზე, კიდურად. მოხუცების სიყვარულს ჰქონდა სულ სხვა ელფერი. სახლში იყვნენ ორი და თან ცხოვრობდნენ დიდრულად და სოფელში უსკიპტროდ იყვნენ ორი მეფენი მე კი. სახეს ღიმილი ღაწვებამდის დამეტყო, ფეხის კვალი წაშალა ნამქერმა და ფიფქებმა. ჩემ გულს ხშირი ხმაური და ჩხვლეტები დაეწყო. ალბათ ჩემი სიბერეც ასეთივე იქნება. მადლობა უღრმეს. უმეტესი მადლობა რამაზ, გენაცვალე. ერთსაც დავამატებ. ბოლოს იმსხვრევა ყველა არმაზი, მთვარეს შეავსებს ამ ცას ნაკლიანს. გახსოვდეთ, რაც თუ არის ლამაზი, თქვენი ღიმილის ანარეკლია. მადლობა უღრმეს.